იკეთებ რაღაც, მაგრამ მაშინ თავრობა არ დაიტყო. ხო, მაგრამ მე რაღაც არ ამგონი ეს არსებული თავრობის დათხოვნის, ანუ ახალი თავრობის დანიშნვის. მაგრამ ჯერჯერობით ოთხი იანვარს 13 საათზე რაც შეიძლება მეტი თავარი არის თუ ბლანკები არ არის ბლანკეს გარიგებული აქვს ეს ძალიან დიდი აი ჩვენი ელექტრონული მისამართი პირველი მნიშვნელოვანი დოკუმენტი ჩვენ გაერთიანებული მემორანდუმის სახელით, რომელშიც გაერთიანებულია უკვე 50 საზოგადოებრივი ორგანიზაცია, აი აქ ჩვენ დავარიგეთ გაზეთი და მის მეორე გვერდზე ჩვენ ნახავთ იმ მემორანდუმის ჩანახატს და იმ სიას, ვინც შედის ეს პირველი 30 ორგანიზაციის სია მოცემული. შემდეგ კიდე 20 დაემატა. და აი ამ მემორანდუმში გაერთიანებული ორგანიზაციების ღმედები მაშინ დაახლოებით 500,000 ხელმოწერა იყო დაფიქსირებული, როდესაც ქუთაისში ჩავედით პარლამენტში. მათი სახელით შევედით და შევხვდით პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ მუსოფაშვილს და მის მოადგილეს ბატონ კობახიძეს. და გადავეცით რეზო ჩხეიძის ღია წერილს მთელი საქართველოს მასშტაბით. ყველა კუთხის წარმომადგენელი ჩავედით და ჩვენი დამოკიდებულება გამოხატეთ, რომ ხალხი აღშფოთებულია, რომ ხალხში სერიოზული შეშფოთება ფიქსირდება საქართველოს პრეზიდენტის ქმედებების და უმოქმედობის შედეგად გამოწვეული საშიშროებების მიმართებაში. აქედან გამომდინარე საქართველო მიექანება საკონსტიტუციო ჩიხში. თქვენთვის ესე ვთქვათ ნათელი რო იყოს, მინდა აღიხსნათ, რომ საქართველოს კონსტიტუცია, მისი ძირითადი პრეამბულა და მუხლი საქართველოს პრეზიდენტი მოიწყება და ასაზღვრავს საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილების ვადას. ის არის არც მეტი არც ნაკლები 5 წელი. მაგრამ ყველა ცვლილება, მძიმეც კი, საქართველოს კონსტიტუციაში უნდა განხორციელდეს ხალხის ნების საფუძველზე, ანუ რეფერენდუმით. მაგრამ ამ პიროვნება თვითნებურად თავის გუნებას დაახლოებით წარმოიდგინეთ, თქვენ 2004 წლიდან 153 ცვლილება შეიტანა საქართველოს კონსტიტუციაში. ასეთი ისტორია არ ახსოვს არც ერთ კონსტიტუციას, არც ერთ ქვეყნის კონსტიტუციას ამდენი ცვლილებები არ უკადრებია თავის ხელისუფლებას. და ყველა ეს ცვლილება მიმართულია მხოლოდ მის ხელისუფლების უზურპაციის დამკვიდრებისაკენ და მისი, ესე ვთქვათ, ვირტუალური კაპრიზების მორგებაზე. მე მინდა ერთი რამ გითხრათ, რომ დღეს თქვენთან უაღრესად საინტერესო ადამიანები ჩამოვიდნენ. ყველასთვის ძალიან სასიამოვნოა, მათ სტუმრობა ახლა განწყობა არ აქვს საქართველოში ისეთი როგორც იტყვიან, რომ მაგრამ სტუმართ მასპინძლობის განწყობა მაინც ყოველთვის იყო და არის და მე მინდა ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის, რომ დღეს აქ არის რამდენიმე მამაო იღებს მონაწილეობას. მამატარიელი იყო დღეს ჩვენთან ერთად, მამა ელიზბარი ძალიან მნიშვნელოვანია, მამა როსტომი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეკლესიის ასეთი ღირსეული წარმომადგენლები ჩვენთან ერთად არიან. ძალიან სასიამოვნოა, რომ ბატონი რეზო ძოძუაშვილი, რომელიც ამშვენებს ქვეყანას და ამშვენებდა ძალიან დიდ ფეხბურთს, დღეს ჩვენთან ჩამოვიდა. ძალიან სიხარულით წამოვიდა აქეთ ბატონი ნათი ავსაჯანიშვილი, პოეტი და ძალიან დარწმუნებული ვარ, რამდენიმე სიტყვით მოგვარდავთ. თქვენ ახლა ისეთ პიროვნებას ხედავთ აქ, რომ ჩემი წარდგენაც ვარჭირდება უკვე, რომ გინახავთ თავისი დიდი წარმოდგენებით და რაღაც. ძალიან კარგია, რომ დღეს ცხინვალიდან დევნილი ძალიან დიდი ხამია, რომ გორში ცხოვრობს ქალბატონი მარინა კაჟაშვილი, დღეს გორიდან ჩამოვიდა სპეციალურად და წამოვიდა რუსეთში. აქვე არის ბატონი გიორგი გაგლოევი, რომელიც 20 გახლავთ და ძალიან დიდი პატივისცემით მოვიდა ჩვენთან აქეთ და ძალიან კარგია, რომ ქართულ ოსურ მისიას თავი სახლი დაუთმო, რომ აი ქართულ ოსური მისია შედგეს. აი როგორი ბატონი ფერდინანდ ლოტკიბარიძე, როგორც ხელოვანი და ისიც და ჩვენზე აღარ საუბრობ, ჩვენ მაინც პოლიტიკასთან დაკავშირებული ადამიანები ვართ და ნუ ძალიან მე მინდა გითხრათ მარტივად, რომ აი აქ თქვენ გაზეთ დაგირიგდეთ. ჯერ ერთი, თუ ეს ხალხი ამ ხალხს არ უნდებხარ, ვინც აქ წერია გაზეთში დაწყებული, ჭაბუ ამირეჯებს თუ არ უნდებხარ, ეზო ჩხეიძეს თუ არ უნდებხარ, გიგა ლორთქიბარიძეს თუ არ უნდებხარ,
უცნობილეს იურის მსოფლიოში რომ აღიარებული იქნა მინდია უგრეხელიძეს და ნახავთ თქვენ 30-40 ადამიანი წერს რომ უნდა წახვიდე ამ ხალხმა რომ თქვას მარტო წადიო ღირსეული პიროვნება თუ ხარ უნდა წახვიდე საკმარისია გუშინ წინ ბატონმა მერაფ ბერძენიშვილმა ამ მსოფლიოში ძალიან ცნობილმა მოქანდაკემ ხელი მოაწერა გადადგომის მოთხოვა მისი გადადგომა და ამავე დროს კულტურის ფონდით შემოვერტა ჩვენს მემორანდუმს ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა გითხრათ რომ ამ დოკუმენტი ეს დოკუმენტი მთავრდება რომ ვინმეს არ დარჩეს იმ და აი რა დაანგრია ქუთაისში. აი ნახეთ თქვენ. აი ამას რო კაცი იკადრებს, ამას რო დაანგრებს. და ამას დაანგრებს როდის? სააკაშვილი ეს ყველაფერი მოხდა ნიკოლოზობა დღეს. თვითონ არის ნიკოლოზი შვილთა შვილი. ნიკოლოზი შვილი შვილი. ნიკოლოზის შვილი და ნიკოლოზის мама და თავის შვილის დაბადების დღეს ნიკოლოზობა დღეს დაანგრია ქართული ბიბლია წოდებული ქართული ფილოსოფიური ტრაქტატი როგორც ქართული ბიბლია მას უწმიდეს მოუწოდე ხოლო ლევან სანიკიძე მსოფლიო მწერლმა თქვა რომ ეს არის ფილოსოფიური ტრაქტატი დაანგრია და დედაშვილი შეეწირა ამას და ჩავიდა კიდე 19-ში ქუთაისში ამ წინა რამდენიმე დღით ადრე ახლა რამდენიმე დღის წინ და ასვათ იმისა რომ გოდიში მოეხადა ლანძღვა გინება დაიწყო კიდე აი ჩვენ აქ ამასაც ვამბობთ და ქვემოთ არის ღირსების ულტიმატუმი. აი რას თხოვდა ქართველი ხალხი მიხეილ სააკაშვილს. აქ არის 25 საკითხი ჩამოთვლილი. და 9 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში, 10 წელი სრულდება პრაქტიკულად. აი რა საკითხები არ გადაწყვეტა. ჩვენ მთელ მსოფლიოს ვეუბნებით. უითმეს რომელიმე ქვეყანა იმ პრეზიდენტს, რომელმაც ეს ელემენტარული საკითხები არ გადაუწყვეტა, რა კარანც არის ჩამოწერილი. აი მე უბრალოდ სააკაშვილი რომ მოწონს უყვარს და ასე მე არ ვიცი ასეთი ადამიანი თუ აზროვნებს და ასეთი ადამიანი იყოს მაგრამ ნებისმიერ ზეუბნები რომ წაიკითხეთ ეს 10 წლის განმავლობაში ეს არ გადაწყვიტა არა მარტო 10 წლის მანამდე მოქალაქეთა კავშირის გენერალური მდივანი იყო 1994 წლიდან მოქალაქეთა კავშირი რაც მართავს ხელისუფლებას სააკაშვილი არ მუდმივად ხელმძღვანელი და იყო უბი იყო შევარნაძე იყო თავმჯდომარე ის იყო გენერალური მდივანი ახლა ივიწყებს ამას და არ უნდა თავის მოქალაქე კავშირის გაიხსენოს მაგრამ აი ადამიანურად გთხოვთ ყველას ბევრს წააკითხეთ აი რა საკითხები არ გადაწყვეტა როგორ შეიძლება ასეთი პიროვნება იყოს ხელისუფლების სათავეში ახლა მეც ყველა ბოლო გამოსვლა ძალიან გული წნება ცუდ სიტყვას ვამბობ ახლა კლოუნივით იქცევა უკვე ადამიანი ეს არის უკვე ესე იგი ცუდი მსახიობობა ერთხელ უკრაზო დაკუთიაც ასე მსახიობები ყავდეს ცუდი მსახიობობა რომელიც დღეს ცდილობს იმას რომ მოაჩვენოს რაღაც გამკეთებელია ქვეყანაში მაგრამ რეალურად ქართველი ხალხის გადაწყვეტილება შედგა 1 ოქტომბერს 1 ოქტომბერს ქართველმა ხალხმა დაუჭირა მხარი დიდ პროგრამას მე მინდა გითხრათ რომ თუ ის გვინდა ჩვენ ის პროგრამა შესრულდეს არა და ასეთი პროგრამა საქართველოში დღეს არც ერთ პარტიას არ ქონია და არც ერთ ორგანიზაციას მე არა ვარ ქართული ოცნების წევრი ჩვენ პრაქტიკულად ჩვენი ამოცანა არის მარტივი მოვაცილოთ უნდა ჩვენ ნაციონალური მოძრაობა როგორც ჩასაფრებული მოვაცილოთ უნდა როგორც პრეზიდენტი ჩასაფრებული და შემდგომ გადავინაცვლოთ ბიძინა ივანიშვილს მოუთხოვოთ ყველაფერი ის შეასრულოს რაც დაპირდა ხალხს დღეს მას ამის გაკეთება არ შეუძლია დღეს როცა ყავს ჩასაფრებული პრეზიდენტი როცა ყველა გამგებელი მერი საკრებულო ყველა მის წინაამდე გამომართული საკრებულები და გამგებები მუშაობენ არა იმაზე რომ თქვათ ხალხს რაღაცა გაუკეთონ არამედ მუშაობენ იმაზე რომ როგორ უმტრონ მას ბიძინა ივანიშვილს და როგორ ნაციონალური მოძრაობა გააძლიერო ასეთი საკრებულო სადაც არ უნდა იყოს ისეთი ბედი ეწევა როგორი ბედი წეწია მასში მარტვილში რაც გააკეთეს ადამიანებმა იმათ უთხეს ან მოემსახურეთ რაიონს ან წადით ჩვენ ყველა საკრებულოს აქაც და ყველა ვეუბნებით ან ემსახურეთ იმ რაიონის ხალხს თქვენ ხართ ხელისუფლება აქ თქვენ გაქვთ ბიუჯეტი თქვენ აგეთ პასუხი იმაზე რომ ხალხი რო ცხოვრობს ასე თუ ხართ ამის გამკეთებლები თორა და წადით და ისინი დღეს კიდე ერთხელ ვიმეორებ მწრობენ პროგრამას რომელიც არის ქართული პროგრამა მომავლის პროგრამა ჩვენ დღეს ყველა ვინც ხელს მოაწერთ ვინც აქ ხართ თქვენი მეზობელია მეგობარი ახლობელია ვინც მხარს უჭერთ ჩვენს პოზიციას ამით მხარს უჭერთ იმ პროგრამის გადარჩენას რომელსაც შეუძლია რომ საქართველოს გამოიყვანოს ამ მდგომარეობიდან ეს არის უსერიოზულესი პროგრამა მაგრამ რომელიც ჩასაფრებული პრეზიდენტის პირობებში პრაქტიკულად არარაობად იქცა მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ახალი წელი მოგილოცოთ ძალიან საინტერესო ხალხი ჩამოვიდა თქვენთან ბევრს კიდე ქონდა კიდე სურვილი და ვამთავრებ იმით რომ როდესაც რეზო ჩხეიძემ წერილით მიმართა პარლამენტს ასეთი რამ დაუწერა მე როგორც რეზო ჩხეიძე 4 იანვარს პირველ საათზე ვიქნები პრეზიდენტის რეზიდენციასთან იმ მოთხოვნით რომ მისი პრეზიდენტობა მთავრდება კონსტიტუციით და უნდა დამთავრდეს და წავიდეს პრეზიდენტობიდან ჩვენ არაფერს არ ვთქვით
წადი, დაგვანებე თავი და თუ ვერ გააკეთებს ქართული უცნობა იმას, რაც დაპირდა ხალხს, მაშინ მას გუთხოთ პასუხი, მაგრამ მე ჯერ მეპარება რომ ორჯერ მეტის გაკეთება შეუძლია ბიძინა ივანიშვილს და დღეს ყველა საკრებულო, ყველა გამგეობა ყველა ისინი სააკაშვილის მომხრე და ნაციონალური მოძრაობა მუშაობს იმაზე, რომ როგორმე არ შესრულდეს ივანიშვილის წარმოდგენილი პროგრამა. ეს არ არის ივანიშვილის დაწერილი პროგრამა. ეს დაწერეს ქართულმა მეცნიერებმა, უცხოელ ექსპერტთა მონაწილეობით. ეს არის უნიკალური პროგრამა ქვეყნისათვის. ჩვენ დღეს ვდგევართ იქ, რომ გადავარჩინოთ ეს პროგრამა და ქართულ ხალხს მივცეთ დიდი მომავალი. მე მინდა მოკლედ გითხრათ, რა შეა საქმე. ძალიან ცუდ როლს თამაშობენ ზოგიერთი პოლიტიკოსები დასავლეთიდან, ვინც დღეს კიდე მხარს უჭერს მიხეილ სააკაშვილს და მის რეჟიმს. ჩვენ უყოლა ვიცით, მე რო არ მოგიყვეთ თქვენ რა დააშავა ამ კაცმა, რა ქნა, როგორ ქნა. ჯერ მარტო ის გვეყოფა საკმარისად, რომ შაჰაბაზმა 200,000 კახელი გადაასახლა და ესე იგი რამდენი საუკუნე გავიდა იმის მერე და სულ ყველას გვახსოვს და რასაც ფიქრობ შაჰაბაზზე ხო კარგად ვიცით და ამ 9 წლის განმავლობაში მილიონზე მეტი კაცია გაქცეული საქართველოდან. მილიონზე მეტი გაქცეული როგორ? აი ცხოვრების გამო არ არიან წასულები. და დაცარიელებულია რამდენი სოფელი. მე არაფერს არ ვიძახი იმ უბედურებაზე, რაც მან კოდორის ხეობაში და სამაჩაბლოში დაატრიალა. ამიტომ ამას ყველაფერს ქართველი ხალხი არჩივის, გაუძლო ღმერთის წყალობით. აქ თავარი უბედურება სხვა არის. სოფლიოში არც ერთ ქვეყანაში არ დამთავრებულა ორხელისუფლებიანობა კარგად. სადაც კი ორხელისუფლებიანობა ყოფილა, ყველგან ეს მთავრდება არეულობით, ხალხის გაუბედურებით, ქვეყნის ნგრევით. თაგვანებოს თავიდან მშვიდობიანად მოგვცეს საშუალება, რომ ქართველმა ხალხმა ღირსეულად იცხოვროს თავის ქვეყანაში, იცხოვროს ისე, როგორც ეკადრება შოთას და თამარის შთამომავლობას. ამის შემდგომ უკვე ჩვენ შეგვეძლება, რომ პასუხი მოთხოვოთ ის დაპირებები შესრულდება, არ შესრულდება, მშვიდობა იყოს თავარია და სიკეთე იყოს და ქართველობა. ეს არის ის, რაც ამოძრავებს რეზო ჩხეიძეს, ჭაბუ ამირეჯებს, იმ უამრავ ხალხს, ვის დღეს ჩვენთან ერთად არის, ყოველმხრივ უბრალოდ ფიზიკურად ვერ ჩამოვიდნენ და ამიტომ კიდე ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებ. თქვენი იმედი გვაქვს ოთხში, რომ თქვენ ვინც ჩამოხვალ თბილისში ხომ კარგი, ვინც არა და აქ თუ შეიძლება რომ თქვენი მხარდაჭერა კიდე ერთხელ გამოხატოთ. ჩვენი აქცია, რომელიც დაიწყო ნოემბრის დასაწყისში, ეს არის უფრო თხოვნა, ვიდრე მოთხოვნა, რომ გადადგეს პრეზიდენტი თავისი ნებით. თორე შეიძლება ახლა იმ კონსტიტუციით, რაც მაგათმა ასე ვთქვათ შეკერეს მიკერეს, არ გამოდის მაგის გადადგომა და ამიტომაც ჩვენ როგორც უბრალო ხალხი, რომელთაც შეგვიძლია ლაპარაკი და თავისუფლად უკვე, მადლობა ღმერთს, მიმართათ რო გაუკეთოს ქართველ ხალხს საახალწლო საშოქარი და გადადგეს და სხვათა შორის თავისთვისაც კარგ საქმეს გააკეთებს, ასე თუ ისე შევა ისტორიაში, როგორც ისე იგი ამისთანა კარგი ნაბიჯის გადამგველი კაცი. ეს მისია რა მისიათაც დღეს ჩვენ აქ მოსული ვარ, ნამდვილად საშობაო მისია პირველ რიგში ამას ვიტყვი და მეთმაინებოს და საშობაოდ ჩვენი ქვეყანა მეთმადითხან საცოცხლოს მიხეილ სააკაშვილს, მაგრამ როგორც პრეზიდენტი ვერსავთხო რომ ის აღარ ყოფილიყოს და მას თავისი ადამიანური თავისი კეთილი ნებით გადაედგას ეს ნაბიჯი და ერთგას რომ აღარა ვარ საქართველოს პრეზიდენტი. მე სხვადასხვაშორის ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, ამიტომ კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად აქ თუ ერთი არ ჩაერია, თქვენ დარწმუნებული იყავით, რომ ის თავისი ნებით მისი აზროვნებიდან თუ მისი საერთო ქცევიდან გამომდინარე, ის არასოდეს 100 წელი რო არ უთხრა, ის არ ვერ მიიღებს ამას. ამიტომ თითოეული ჩადაგანეს თანადგომაა ეს, კეთილი ჩვენ ვეხმარები, დარწმუნებული ვარ, მას შეიძლება ძალიანაც უნდა რომ გადადგეს, მაგრამ შეგნით ისეთი ძალები დგას, ჩამოკიდებულია მასზე, იმიტომ რომ მისი გადადგომა და მისი დანარჩენების მიყოლა ზოგი დანში და ზოგი სხვადასხვა მიმართულებით ერთი იქნება. იმ სიყვარულით ამოვედი დუშეთში, რომ მოგეფეროთ
ჩაგე ხუდოთ და ერთი ორი სიტყვა გთხოვოთ იმის შესახებ რომ გაუშვათ ჩვენი უსაყვარლესი ნიშა ჩვენ დიდი მოხარული ვიქნებით მაგისა რომ ის წამზარდეს მაგრამ ერთი რაღაცაა რა ჩვენ ამოიჩქენთან სათხოვნელად იმედი იმდენად დიდი არ არის რომ ეს თხოვნა არ გთხოვოთ მილიონამდე რომ ავიდეს ჩვენი ხელმოწერები კიდე საჭიროა ეს ხელმოწერები და ძალიან გთხოვთ დუშეთში მინდა რომ შეასრულოთ ის სიყვარული და ის ცნობა რაც ყველას გეკადრება ყველას გვინდა რომ მიშიკო წავიდეს ხო თქვენ ოჯახებში შვილიშვილების წინაშე მართალი რო იყოთ თქვენი ქცევით ეტყვით მამა დედა აი ჩვენ მოვაწერეთ ხელი ისინი ბედნიერები იქნებიან იმ სიყვარულით რომ მიშას დრო აღარ იქნება და ახარ ისი თქმა მინდა თქვენთვის ჩემო კარგებო გასაგებია აი ეს ცალხრივი მოწოდება ხო გამოდის რომ ახლა ჩვენ პრინციპში ვარ ჩამოსული და გაჟღერებულია ცალმხრივად ახლა არის მეორე მომენტი რამდენად ეს იქნება ორმხრივი ორმხრივის უკვე შედეგი მოიტანს ამას 4-ში რა თქმა უნდა და 4 იანვარს და 20-ში როცა უკვე მართლა ყველამ უნდა გავაჟღეროთ აბსოლუტურად რომ ეს იყო შეცდომა დამთავრებულია ეს ადამიანი აი პრინციპში ლეგიტიმურად ვაკეთებთ ამას ყველაფერს არ გადავდივართ არანაირ ზღვარს თუმცა ხა მეც იმსახურებდა თავისი შეკრებებით ხალხის თავისი აფორიაქებით მაგრამ რადგან ჩვენ პატივცემ ბატონ ბიძინა ივანიშვილს ამ ადამიანმა გააჟღერა ეს რომ ის უნდა წასულიყო მაგრამ მივიღეთ საერთაშორისო მხრიდან თითის დაქნევა მოდით ასე ვიტყოდ იმედ და გავამწვავებ სიტუაციას იმიტომ რომ ასეა არ არის ლამაზი ნამდვილად რომ მთელი ცხოვრება ვართ მითითებულები ჩვენ თურმე ვართ რაღაც მოდელი, ჩვენ ვართ პროექტი, რომელმაც უნდა გაამართლოს აი ეს სახელი და ერთი წელი მოვალენი ვართ, თურმე რომ სააკაშვილთან ერთად რაღაც ეს ჭაპანი ბჭყალებში ვწიოთ, ხო? ეს არის წარმოუდგენელი და აქედან გამომდინარე, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ჩვენი უნდა გავაკეთოთ. თუნდაც იმისთვის, რომ სოფლიომ დაინახოს, რომ ისიც ცდება, როცა ჩვენ მიგვითითებს, ჩვენ ქართულ კულტურულ ერს, რომელსაც ყოს ჩვენ წელთაღრიცხვამდე ისტორია, ბოლოს და ბოლოს ჩვენ არ ვართ მისათითებელი ხალხი.